მოგესალმებით, ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო, დღეს კიდე ერთ-ერთ გაკვეთილს შემოგთავაზებთ მე თქვენ. ეს ძალიან ხშირი კითხვა არის, იმიტომ რომ რვიანი გვერდხების არის ერთ-ერთი საწინააღმდეგო არკანები ტაროში და სხვადასხვა სისტემებში იკითხება სხვადასხვანაირად. ამიტომ მე აგიხსნით დღეს, ჩვენ როგორ ვკითხულობთ რვიანს, რა სხვაობა არის, იმიტომ რომ ზოგჯერ არის, სხვაობა რაში და რაში არის წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ზოგ სისტემებში იკითხება როგორც წინსვლა, ზოგ სისტემაში იკითხება როგორც გაჩერება, ან მომზადება უკვე ქმედებამდე. ახლა ნახეთ რატომ იკითხება იმ სისტემაში კლასიკას ვიღებთ ჩვენ და მე თქვენ გაჩვენებთ, ესე იგი როგორ ვსწავლობთ ჩვენ და საიდან გვაქვს ეს ინფორმაცია, რატომ შეიძლება იყოს შეჩერება და ამ მაგალითებს გესმო, ეს სხვადასხვა დასტებიდან გამოღებული, ეს არის კლასიკა ტაროიდი, რაზეც მე ვასწავლე ჩემს სკოლაში, ჩემ აკადემიაში, ჩემს მოსწავლეებს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არ ვსწავლობთ, არ ვიზეპირებთ ჩვენ მნიშვნელობებს, იმიტომ რომ ხა ბუდიზმში 78 არკანის დაზეპირება და სხვადასხვა სფეროებში როგორ უნდა თქვათ გვაჩვენოს ჩვენ სიტუაცია ხა არკანი ძალიან რთულია, ამიტომ ჩვენ გვაქვს ძალიან გაადვილებული სისტემა, ჩვენ ვსწავლობთ მედიტაციების მეშვეობით, შევდივართ ჩვენ ვერთდებით ეგრეგორს, იქიდან ვიღებთ ჩვენ ენერგიას, ინფორმაციას და ვსწავლობთ ენერგიებით რა, თუ იცი შენ ენერგია არკანი, შენ მაგას წაიკითხავ, მე უკვე ნებისმიერ სიტუაციაში ძალიან ადვილად არ გჭირდება ეს დაზეპირება და ამით არის ადვილი სწავლა ჩვენთან. მეორე კიდე პრინციპი არის აქ რა, ყველა სამეფო კარის არკანები არიან ასე განაწილებული ენერგიით, ხო? ანუ ესე იგი ჩემ მოსწავლეებმა უკვე იციან, რომ დაუშვათ ახლა პაჟი არის თქვათ მეორე მესამე, ხო, ენერგია. ამიტომ ჩვენ ვიცით, რომ არის 2-დან 10-მდე მიდის, მიმდინარეობს, მე თქვენ წინა გაკვეთილზე განაახეთ ეს როგორ მიდის და როგორ მიმდინარეობს საერთოდ განვითარება, ევოლუცია, ხო? და უფრო ადვილად რო დაიმახსოვრო, თქვათ, პერსონაჟი თვითონ როგორ რა ენერგიაში არის ასე განაწილებული, რომ თქვათ, პაჟი არის 2-3, რაინდი არის 4-5, დედოფალი არის 6-7 და მეფე არის 8 და 9. ეხლა ამ მაგალითზე მე თქვენ აგიხსნით, რატომ არის ზოგ შემთხვევაში და ხშირ შემთხვევაში საერთოდ რვიანი როგორც შეჩერება. ეხლა ჩვენ ვიცით, რომ მეფე ეს არის საერთოდ პიროვნება, რომელიც მოქმედებს, მაგრამ მეფე არის ადამიანი, რომელმაც გამოიარა დიდი გზა. ანუ ეს უკვე ისეთი პიროვნება, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ცხოვრებაში და უკვე ეს არის ისეთი პიროვნება, რომელმაც თქვათ, ეხლა იცის დაბრყოლებაც რა არის, წინსვლა რა არის, გაჩერება რა არის, ხო, ბრძოლა რა არის. ანუ იმდენი აქვს გამოცდილება ამ ადამიანს, რომ შემდეგი ნაბიჯი მე რო გადავდგა, მე უკვე უნდა ჯერ დავფიქრდე, იმიტომ რომ რაინდი არის, პაჟი არის, როცა სწავლობს, ეს არის მოსწავლე, ადამიანი, რომელიც სწავლობს ჯერ ქმედებას, ხო? რაინდი უკვე ისეთი ტიპაჟი არის, რომელიც ჩქარა მინდა, რომ რაღაცა გავაკეთო, ხო? თან ახლა ჩვენს კიდე სისტემაში არის ეს ჰაერის ენერგია, გვერდხები და ხმალები არის ცეცხლის ენერგია. ამაზე მე აგიხსნით, ცალკე გაკვეთილს ჩაგიწერთ, რატომ ასე ხდება. დღეს უბრალოდ მინდა ეს აგიხსნით, იმიტომ რომ ეს არის მომავალი, ეს არის გეგმა. მე ვგეგმავ, მაგრამ რაინდი არის რაღაცა მოხდა, რაღაცა იდეა მოვიდა და მოდი აბა და უცბად გავაკეთო, ანუ მსუბუქად იღებს გადაწყვეტილებას. უკვე მეფე ესეთი ენერგია, როცა ადამიანი ასე ადვილად არ იღებს, იმიტომ რომ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ მაგას აქვს გამოცდილება, რომ მე ადრე რო ასე უცბად რო ვიღებდე გადაწყვეტილებებს, მე ბევრი შეცდომებიც დავუშვი. ამიტომ უკვე მე დავფიქრდები უკვე ადამიანი აქვს მეცხრე ენერგია, მეცხრე მერვე ენერგია და სანამ რამე გავაკეთო,
ცოტას დავფიქრდები, შევაჩერებ ცოტა სიტუაციას რა. შევაჩერებ სიტუაციას და დავფიქრდები, როგორ ვიმოქმედო შემდეგში. და ამიტომ ჩვენ სისტემაში ასე იკითხება რვიანი ხმალები, უკაცრავად გვერდხების, რომ მე ჯერ სანამდე რამე ვიმოქმედო, დავფიქრდები, იმიტომ რომ გამოცდილება მაქვს ძალიან დიდი. და არ ვაკეთებ მე ისეთ ნაბიჯებს, რომელიც აი თქვა დაუფიქრებლად ჯერ ვგეგმავ. მივხვდით ხო? და ამიტომ აჩვენებს გაჩერებასაც კი არა, შეჩერდი და ფიქრდი და მერე იმოქმედე. აი აქ ნახეთ, ეს არის უკვე ეს არის კლასიკა, რასაც ჩვენ ხა ეს არის ბაზა, ასე რომ ვთქვათ, ხო? დანარჩენი დასტები სულ ყველა არის შექმნილი უკვე ამ ბაზაზე, მაგრამ ყველა ავტორი დებს თავის აქ აზრს უკვე და რა თქმა უნდა არიან სისტემები სხვადასხვა და ამიტომ გამომდინარე უკვე ავტორების გააჩნია რა სისტემაში აქ ნასწავლი თქვათ მაგათ ტარო, იმ სისტემას გამოხატავენ. აი მაგალითად, აი აქ ამ ორ სისტემაში არის ნაჩვენები, რომ ეს არის უკვე всё ქმედება. აქაც არ არის უმოქმედება, აქ არის უბრალოდ შეჩერდი და ფიქრდი და მერე იმოქმედე. აი აქ ნახეთ, აქაც ზუსტად აი ეს სიტუაცია, როცა ისრები არის ქვემოთ, ანუ შეჩერდი სანამ იმოქმედებ. შეჩერდი სანამ რამე დაფიქრდი კარგად შენს მომავალზე, შენ ზურგს უკან გამოცდილება და ეს გამოცდილება შენ რას გეუბნება, რომ ჯერ დაფიქრდი და მერე გააკეთე. გაიგეთ რა ხდება? თან პლუს კიდე რა თქმა უნდა, აი აქ ეს სისტემები უფრო გვაჩვენებენ ჩვენ იმას, რომ გვერდხები არის ცეცხლი, მithumetes მე მაგალითად მე უკვე ვიცი და უშოთ ვგრძნობ ენერგიას, როცა სხვადასხვა დასტასთან მუშაობ, სად აჩვენებს, აი დამავიწყე კიდე უნდა მეჩვენებია თქვენთვის ერთი დასტა, ეხლა უბრალოდ ვეღარ მოვძებნე, სადაც არის ზუსტად ის ჩვენი სისტემა, სადაც გაჩვენებთ თქვენ მე ხმალებს რო ვილაპარაკებთ, აუცილებლად იმ დასტას გაჩვენებთ, რომ არის ზოგი დასტები აგებული იმ სისტემაზე, სადაც გვერდხები არის ჰაერი და სადაც ხმალები არის ცეცხლი. და არიან დასტები, სადაც ხმალები არის, თქვათ, ჰაერი და გვერდხები არის ცეცხლი. აი აქ პრინციპში უფრო აჩვენებენ იმას, რომ აი აქ უეჭველი არის, თუმცა პრინციპში რა არის, იცით, აქაც შეიძლება რომ ვთქვათ, ჰაერი, ამიტომ არის როგორ ეს არის პრაქტიკა, თქვენ თვითონ იგრძნობთ უკვე სად რომელი ენერგია არის რა და შეძლებთ მუშაობას ორივე სისტემით, მაგრამ მიდგომა აგიხსენით მე თქვენ რატო არის აი დაუშვათ რვიანი არის შეჩერება და აი აქ უკვე აჩვენებენ ანუ მე მაგალითად მაგ ჩემი პრინციპი როცა მე დასტაში ვიღებ თქვათ ვხედავ რომ არის ისრები ზემოთ ესე იგი აქ უკვე უეჭველი ადამიანი რაღაცას ქმედებას უკვე всё ასრულებს ესე იგი მაგას უკვე ქონდა ის დრო რომ დაფიქრდა იყო 7 ენერგიაში იქ ცოტა რაღაცა ბრძოლებიც ქონდა ხო რაღაც მომენტები იყო რომელსაც უკვე მოერია და უკვე ქმედებას იწყებს ხო გიგივი ახლა აქ კი ბატონო, ნუ ახლა მნიშვნელობებს მე არ დავიწყებ, ახლა მაგას ბევრი მნიშვნელობები აქვს, ახლა წინსვლაც არის, თქვა, გადაადგილებაც არის, შეტყობინებაც არის და ასე შემდეგ. ახლა სხვა სისტემებში სადაც არის, თქვა, გვერდხები ცეცხლი, იქ უკვე даже შეიძლება თქვა სიყვარულის ისრებს უსვებს, თქვა ადამიანი, ხო? ნუ ეგეთი რაღაც გამიგია ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ სისტემაში ჩვენ ვკითხულობთ ცოტა სხვანაირად და როცა უკვე ვხედავ რვიანს, ესე იგი მე უკვე ვიცი, რომ აქ მეფეს ენერგია და მეფე არ გააკეთებს ისეთ ნაბიჯს, რომელიცაც არის, ნუ დაუფიქრებლად არაფერს არ გააკეთებ. ამიტომ ცოტა სიტუაცია უნდა გაჩერდეს იმისთვის, რომ მე დავფიქრდე სანამდე გავაკეთებ შემდეგ ნაბიჯს, იმიტომ რომ მაგ გამოცდილება და ეს გამოცდილება უკვე მე არ მაძლევს საშუალებას, რომ მე აი ასე უთვინოთ, ასე რომ ვთქვათ, მოვიქცე. აი დაფიქრდე, გაჩერდე. ნუ შეგვიძლია ჩვენ დაუშვათ, ავიღოთ, თქვათ, რამე. დაუშვათ კითხვა ავიღოთ. ვიმოქმედო თუ შევჩერდე და სიტყვაზე დაუშვათ, აი გამოვიდა
ნუ ეხლა არ ავურევ, რომ მე ეხლა რო არ გამოვიდეს, ხო, ვითომ ეხლა ავიღოთ სიტუაცია. თქვათ რა გავაკეთო, შევაჩერებ თუ სიტუაცია თუ დაუშვათ ეხლა გავაგრძელო, თქვათ რანაირად, როგორ მოვიქცე. ხო? და თქვათ გამოვიდე პირველი მთავარი აქ არის რვიანი ხმალები და თქვათ შემდეგი არის თქვათ კიდე ორი დამატებითი არკანები. ჩვენ ტრიპლეტს მასე ვკითხულობთ, მთავარი არის პირველი არკანი, რომელიც აი ასე იდება და მარჯვენა და მარცხენა მარცხენა და მარჯვენა არკანები გვეუბნებიან უკვე აი როგორც დამატებითი კარტი მუშაობს. მთავარი პასუხი არის აქ, რომელიც შუაში დევს. და დაუშვათ ეხლა ვიმოქმედო თუ შევაჩერო სიტუაცია, ხო? აი აქ არის უკვე რას ნახეთ. კი, შეგიძლია, იმიტომ რომ აქ ფართუნა ერთობა, ხო? და ამიტომ უკვე გეუბნება, რომ შენ ისედაც დიდი ხანია ზიხარ ფიქრებში, ხო? უკვე დიდი ხანია შენ უკვე რაღაცას აზროვნებ, შენ უკვე დიდი ხანია, თქვათ, ეხლა ბევრი ცოდნა გაქვს მიღებული, ხო? იმიტომ რომ ეგაც არის საერთოდ მეცხრე ენერგიები, ეს სულ ყველა არის მეფების ენერგიები რა. ანუ განდეგელი ეს არის მეფები, სულ ყველა მეფეები შედიან განდეგელის ენერგიაში. ამასაც ვასწავლე მე ჩემს გაკვეთილებზე და მე ერთ-ერთ გაკვეთილს მე თქვენ აქ შემოგთავაზებ, სადაც მე ვხსნი, როგორ არის გაერთიანება მაღალი არკანები და დაბალი არკანების რა. ამიტომ ეს აქ არის ეს ენერგია, ეს არის მეფეს ენერგია, ხო? მაგრამ აქ შენ უკვე საკმარისად იფიქრე, ხო? საკმარისად გამოცდილება და ამიტომ დროა უკვე, ხო? იმოქმედო. კი, შეგვიძლია თქვა, რომ უკვე ცოტას დაფიქრდი, შეჩერდი, შენი ცოდნა გამოიყენე, შენი გამოცდილება გამოიყენე და მერე შეცვალე სიტუაცია. ასეთ შეგვიძლია აქ წავიკითხოთ ჩვენ. ანუ ეს ნუ მე ვფიქრობ, რომ აგიხსენით, რატო არის ასეთი სხვაობა და როგორ უნდა წაიკითხოთ ეს სხვადასხვა დასტებზე. ამიტომ ჩვენ ჯერ ვისწავლოთ საბაზაოდ და მერე უკვე სხვადასხვა დასტებსაც ადვილად წავიკითხავთ, იმიტომ რომ ყველა ვისაც ტარო უნდა ჯერ საერთოდ ძალიან ძლიერი ინტუიციაც გაქვს, მithumet ეს ახლა ჩვენ შემთხვევაში ჩვენ როცა უკვე ენერგიებს გრძნობ და მუშაობთ მედიტაციებით და ეგრეგორთან ჩართვასთან, უფრო ადვილად მიხვდებით თქვენ რომელი ენერგია, ანუ ამ შემთხვევაში კითხვასაც რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა აქვს, უდიდესი მნიშვნელობა აქვს, რა კითხვას უსვამ, რაც უფრო ზუსტი იქნება კითხვა, უფრო ზუსტი პასუხიც მოვა. მე ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად შევიცავეთ თქვენთვის ამეხსნა ეს საწინააღმდეგო მომენტები რატომ ხდება, მომწერეთ კომენტარებში, ახლა თქვენთვის რამდენად იყო სასარგებლო ეს ინფორმაცია და თუ თქვენ გააქვთ რამე დაუშვოთ თვითონ ინტერესი სხვადასხვა არკანებზე მე მოგიყვებით, მაგრამ მე ვფიქრობ, კიდე აგიხსნით აი ასე საწინააღმდეგო არკანებზე, აი ასეთი მაგალითებით სხვადასხვა არკანებზე.